Eca, dîdim agrobaru, dacta, gabizia, roșenia, zrebi. Ce-i colegii stui, ce-i proiectul stui, ce-i nalova în temaze. Și în care expertii, mrau să și mă rămâne ce ori LGBT, s-a gândit hepșida, mă interesează, tau da, tu stau să trăiebis sector și am speros de a zăgădat, magram. Maciori sam sector și rog structura și LGBT temi s-a pithebi, rogor, ce modis, da, contra, rari problemuri, modis, rog, cu atâția cartonă și cu alăză, am de nimeni s-a pithebi cam o gură. Pinata, nu mă rog, am uțoi, s-a tuis, da, pe rog, ce hotel de ce-ți dau să-mi trăi, vă zrea ce e, bă, problemuri, ați ore din masul de hotiră, alăză este ceacetele sistema, trebuie să obi, alăză n-a crebat ria, ești adert, hel, maxos, magar, uitați, ce mult au zis, ce hoedra ședga, tadăți să ministroși, Irak pe Alasani, ai o mașină, tadăți să ministrei, dar și o să vă amintesc, de ce nici nu e ce hoedra, rodi s-a tot cat. Nici nu e bine, bine, ziare, s-o mududat, magar, că da, imi s-a dat un curcum și șeitanat, sugustan dacă și reguli s-a chetre sexualul orientației ăsta, dacă e de rup, dintr-un ăsta, dacă și reguli s-a chetre bine, poate generul mișnit ți-a după asta, ești de calta mea mea ți-a după asta, ne-ai dat tunțea, am șeho de răzca, că zile va armoholia, ce în ria o artrat pe unde am tăiam și rombo bisatuis tunța, politicuri neva, am zis-o pe o zână cu vădaris ca muhar. O să poți să te anulă în structură pe ceva, tandatul sa ministru, o să se tiaris, distanțire buliari și aici, o să ai tocmai am sacet hisac. Concretul, caseps ați luat ce e heba, am tot să rezitați, dar lianțul da, și am tot obis ce s-a heba, uițit, tunța. S-a varaudat, a luat aris rata probleme. Și uzlele aris, cu atât se ții homofobiul cu rana și rogul cea cartelul aris, ar se bute să rame spero, romulic dați lic neba, se tiam homofobiul zinia tazian și vitrovi sa ca n-am discriminații sa ca, cum ți-ar urc schit harit. Dar le-am tot dat informația, vreau să zic, dar vreau să zic, dar vreau să zic, documente regulile, vreau să zic, am atlebrit un slou, bă, mie, ce așa, într-un și a da, rad am speru supro gaxnida, da, nu, o să întoarce și la rad să sunt nebăc nevoie de rahteva, am speru și medii. Ganatleba, nu vreau să prevențiule, zonele majori sunt ganatleba, albat, rugați zonele de samă, matul e pus, alba, nicăci niaro. Talia nu știu, Lovania, auzile pe lia mea, vitrode, mi domnul, e certerti, poate, s-a cu acum, mi-a scamut, tu te-ai uitat, s-a refolat, lucruri, s-a refolat, e zicea, că te-ai refolat, ierarhiul este în cațra de ierarhiul, structura, dar structura s-a dat cu atât, arsegos, e gritul ce-o debul, ce a lep și uit, e negativul tradiției, nu de a se atcuat, ce vi ce roi, bise, a ia mie, de exemplu, nu am văzut, nu stă taim, hol, hobiur, nu e rău. E bine, ba, e smagalitat, pirda pirda ușuală, țeală do babulingi, atcuat, heli șeșul, atcuat, țin sulași, carierul, țin sulași, de așa, de ეს არის საერთაშორისო გამოცდილება, შეუძლებელია ჩვენ თან თქვათ დაცლილი იყოს ამისა და მიუხედავად იმისა, რომ თქვათ როგორც ვთქვი, კონკრეტული кейსები არ აქვს ჯერჯერობით და ამასაც შესაძლოა განაპირობოს სწორედ აი ამ სტრუქტურის სპეციფიკა, რომელიც მეტნაკლებად დახურული არის, არა მხოლოდ ჩვენთვის, არამედ ზოგადად ნაკლები გახსნილობით გამოირჩევა, ხო? შეიძლება ასე ითქვას. ისთვის უნდა იყოს ეს განათლება. აი მონია ზრდიშენ ყველაზე საჭირო აქტორი რომ განათლების რაღაცა ციკლში ჩაჯდეს. Მე ერთი ჯგუფი მახსენდება, რომელზეც აი ველაპარაკია ჩვენ ფსიქოლოგები მაგალითად, რომლებიც მუშაობენ თავდაცვის სამინისტროში, რომლებსაც უხდებათ აი რაღაც შემთხვევებთან, ხო, ასე შემთხვევებზე რეაგირება და მომზადება, კიდე გადამზადება ჯგუფების მართ მაგალითად საერთაშორისო მისიებში, ვინც მიდის იმათიც, აი ფსიქოლოგებისთვის რაში
რაშეგვილია მათი მომზადებაში ჩავდოთ. ფსიქოლოგების მომზადებაში რა თქმა უნდა შეიძლება და უნდა იყოს კიდევაც ეს კომპონენტი. ბუნებრივია, მაგრამ მე უფრო თვითონ უშუალოდ ვთქვა არა სერვისის მიწოდებელ თანამშრომლებზე, მაგრამ თანამშრომლებზე საუბრობ, არა უშუალოდ თვითონ აი საშუალო როლი მაგალითად და ეს ზედა მენეჯმენტი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათგან დავიწყოთ ზუსტად და სწორედ იმიტომ, რომ აი ასეთი ტიპის იერარქიული არ და ბუნებრივი არის თქვა არ გულისხმობ იმას, რომ ეს საკითხი უნდა იყოს ეს ცალკე ექსკლუზიურად გამოყოფილი სხვა საკითხებისაგან, სხვა ტიპის შევიწროებისაგან, ან მაგალითად სხვა ნიშნით შევიწროებისაგან, ან დისკრიმინაციისაგან, ან ბულინგისაგან, მაგრამ და მიდის ამაზე მუშაობა, ხო? უბრალოდ აი ის ვთქვათ საგანმანათლებლო პაკეტი, რაც შეიძლება არსებობდეს, რომელიც ზოგადად ცხოვრებულების მიმართ დამოკიდებულების პოზიტიურის კან შეცვლას ინთვალისწინებს, მაგალითად იქ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამ საკითხების ინტეგრირება მოხდეს და ძალიან მნიშვნელოვანია ესე, აი ექსპლიციტურად ეს საკითხები შევიდეს. არა როგორც ესეთი, მაგრამ მთლიან პაკეტში, როგორც მთლიან პაკეტში და არა გამოყოფილად. ვიცი რომ რაღაც ამის ისიც არის პრაქტიკა, რომ ესე ჯობია. ნეგატიურად მუშაობს ხოლმე ესე შემთხვევაში, როდესაც ვთქვათ ცალკე ამ საკითხებზე იწყებს საუბარს. ალბათ ხშირად მომყავს ხოლმე ამის მაგალითად თქვა აი ასეთი ნაკლები ცოდნის პირობებში თქვა თუ კი ექსკლუზიურად ამ საკითხებზე ამახვილებთ ყურადღებას პირიქით ხდება როგორც წესი უფრო არჩევენ ხდება ისე რაღაცნაირად სტიგმატიზება ადამიანების მაგალითად თქო ასე თქვა ამოცნობას იწყებენ გარშემოცენას ასეთ ტიპის ადამიანებისაც და შედეგი შეიძლება სრულიად საწინააღმდეგო იყოს და ამიტომ ვალდენფიანი მრავალფეროვნების კონტექსტში მნიშვნელოვანი არის რომ იყოს გათვალისწინებული ეს საკითხი. მე მეცი რომ შენ უკვე პოლიციის აკადემიაში თუ არ ვცდები, ну ყოველ შემთხვევაში პოლიციასთან მუშაობ, ტრენინგებს უტარებ, უკვე რაღაც პერიოდია ამ საკითხებში და ამ გამოცდილებაზე ცოტა რომ მოგვიყვე. პოლიციაში ეხლა ხანს დაიწყო, თქვათ ესეთი კასკადური გადამზადების კურსები და ტრენინგები უშუალოდ ეხება სიძულვილით მოტივირებულ დანაშაულს, სადაც ეს ზოგის ნიშანი სექსუალური ორიენტაციის და გენდერული იდენტობის ნიშნით და გამოხატვის ნიშნით სიძულვილი არის მნიშვნელოვანი და აი ამ კონკრეტულად ამ კომპონენტის გათვალისწინებით მიდის ესეთ კასკადური ტრენინგები, რომელსაც მთლიანად ჩვენ არ ვატარებთ, ჩვენ ძალიან პატარა თქვენი ორგანიზაცია ატარებს თუ არა თვითონ ატარებს, თქვა ჩართული არის ეს მათი დაგეგმილი ტრენინგები, არის ჩვენ უბრალოდ ხო ჩართულები ვართ. უფრო გრძელვადიანი თანამშრომლობა გვაკავშირებს მაგალითად პროკურატურასთან, იმიტომ რომ თქვა პროკურატურამ უფრო ადრე დაიწყო მაგალითად ასეთი ტრენინგების გავლა. რასაკითხები აქვს ეტანი? აი ამ სიძულვით მოტივირებულ დანაშაულს და სხვა და სხვა მაგალითად აი ბევრი გარე აქტორი იყო დაინტერესებული მაგალითად ის ვინც ატარებდა არა თვითონ უშუალოდ სტრუქტურა, მაგრამ ან სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებიც, რომელიც თქვათ ატარებდნენ აი ამ ტრენინგებს და ეხებოდა კონკრეტულად სიძულვით მოტივირებულ დანაშაულს, გვიწვევდნენ მე ზუსტად აი ამ სოგისთან დაკავშირებული საკითხების ჩასართავად შიგნით, ისევე როგორც მაგალითად ომბუდსმენი შეიძლება იყოს ხანდახან ინიციატორი ამ ასეთი თქვათ ტრენინგების და ორი წლის წინ მაგალითად საქართველოს თქვა სტამბულის კონვენციის რატიფიცირება მოახდინა, ამან მოგცა საშუალება რომ აი ამ პროცესში, სამუშაო პროცესში, როდესაც თქვა ეს კანონმდებლობაზე ახალი მუშაობა და გადახედვა მიდიოდა, თქვა ეს ტრენინგები გეკმებოდა UN Women's დახმარებით მოახერხეთ LGBT საკითხების ინტეგრირება მოდულშიც, სატრენინგო მოდულშიც და TOT-ით. კი, TOT
ჯიოთიც გავაკეთეთ ეს უკვე უშუალოდ აი ჩვენი ორგანიზაცია. ანუ მისყავს ტრენერი ახლა მომზადებული. ჯგუფი იყო შედგენილი პროკურატურა, მოსამართლეები, პოლიციის აკადემიიდან იყვნენ სოცმუშაკები, იყვნენ ეს ჯიოთი, რომ დაგწოდება ამ კასკადური რა ხომ ეხა თვითონ ატარებენ ხო? კი, კი. თუმცა თვლი რომ არასაკმარისია ყოველ შემთხვევაში, მაგალითად აი პოლიციაში, პროკურატურაში აქ უფრო მეტი გაკეთდა და მეტად მიდი ან მაგალითად წინ ვიდრე თქვა თავდაცვაში. Ну, თავის თავად მეორეს მხრივ პოლიციაც და პროკურატურაც არის აი პირველადი ოლი, რომელსაც უწევს ამ საკითხზე რეაგირება მეტნაკლებად. პირველი შეხება აქვს, შეიძლება ითქვას და რაღაცა გარკვეულ ლოგიკა შეიძლება ექვემდებარებოდეს რა ამ სტრუქტურებში დაიწყო, რომ მაგალითად ცნობიერების ამაღლებაზე მუშაობა. თუმცა ეს არ გამორიცხავს და არ ნიშნავს იმას, რომ თქვა სხვა სექტორები ესეთ დახურული უნდა დარჩეს. ხო, ერთი თქვა ნიშნელოვანი არის, რომ როგორც წარმოგახსენე, რომ სახელმწიფო მხოლოდ ესე რეაგირების რეჟიმში კი არ იყოს, თქვა, როცა ალბათ ადამიანების წინააღმდეგ რაღაც დანაშაული ხდება, ან ჰომოფობიური ტიპის დანაშაული, არამედ პრევენციაზეც იმუშაოს. საცნობიერებას და კომპლექსურად შეხედოს უფრო აი ამ პრობლემის აღიარება. და აი ერთი შეკითხვაც მინდა, ჩვენი ახალი პრინციპი დისკრიმინაციის კანონი, ხო, რომელიც მივიღეთ, რამდენად კარგად მუშაობს თუ იცი მის შესახებ, აი LGBT თემის მიმართ პოლიცია რამდენად, ხო, რამდენად კარგად იყენებს ამ მექანიზმს? პოლიცია ნაკლებად ამ შემთხვევაში, თუ დისკრიმინაციის კანონზე გვაქვს საუბარი, ამ შემთხვევაში ომბუდსმენი მოიაზრება და ომბუდსმენთან მიმართება მოიაზრება, იმიტომ რომ ორი ის კაც ამ შემთხვევაში თუ დისკრიმინაციის სხვა კუთხეები ან სასამართლოს შეგიძლიათ მიმართო და მოიწვეთ უნდა მიმართოთ ესეთ შემთხვევაში. კეისების რაოდენობაში რაც შეეხება ცოტა ამ მაინც, მე მაინც მგონი ერთი რო თქვა, როგორც გითხარით, აი ცოტა ძნელია ხოლმე მტკიცება ამისა, რომ მაგალითად გქონია ესეთ შემთხვევები სამსახურიდან გათავისუფლების, ესეთი აშკარა არ არის ხოლმე და გამოკვეთილი არ არის მოტივი, დისკრიმინაციის მოტივი და ჭირს ხოლმე ამის მტკიცება. და მეორე საკითხი, რაც კიდევ ხელს უშლის მაგალითად ამ მექანიზმის გამართულად მუშაობას და ამ კანონის გამოყენებას, ეს არის დაბალი ცნობიერება თვითონ კანონის შესახებ. საზოგადოება არ იცის, რას ეხება. აი მან მხოლოდ LGBT ჯგუფის წევრებზე არ საუბრობს, ზოგადად ცოტა ეს кейსები, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია პრაქტიკულად. ერთის მხრივ ადამიანებს კაი გამოდოთ და აუხსნა, რომ არსებობს ასეთი მექანიზმი, რომელიც დაგიცავს და უნდა იცოდნენ ადამიანებმა რა არის ეს მექანიზმი, როგორ შეუძლია გამოიყენოს, ძალიან მნიშვნელოვანი არის შესაძლოა ცნობიერების ამაღლება საზოგადოებაში. აი კიდე ერთიც ბოლო, თუ რამე შეგვიძლია ვთქვათ მის შესახებ, აი პოზიტიური დინამიკა პოლიციის ამ შემთხვევაში და LGBT თემთან მიმართებაში, რამე პოზიტიური დინამიკა და ნეგატიური თუ არის, ხო, კიდე დარჩენილი თეორი მაგალითის სახით? აი ესე ხანგრძლივი პერიოდს აი ბოლოი დეკადის განმავლობაში თუ ინიშნელებთ, რა თქმა უნდა პროგრესი არის, მაგრამ არასაკმარისი, მაინც ასე ვიტყოდი. თუმცა ეს ცვლილებები ძალიან ახლა ჩვენთვის ისაც ყოველდღიური და ისეთი უშუალო შეხება გვაქვს, მაინც თვალსაჩინო არის, მაგრამ არასაკმარისი. იტყოდი ესე და ეს შეგვიძლია აი თქვა კონკრეტულ ჯგუფებზე ვისაუბროთ, მხოლოდ კონკრეტულ ჯგუფებთან მიმართებაში და როგორც თქვი, თქვა აი იმ
menacikonia gaulina garda imisa ro vtkat sakhrzebo tsdilobs tavis mkhrel vtkat ragatsa tsulebebi gaataros da vtkat sagana tsveblo vtkat tsnobirevis amaglebis tvalsazeris ragats nabijebs skavs isits aris magalitat ro jgupis tsevrebi romlebits uko sagelobben advokatis momsakhurebits garkvouzlot aris modi ase vtkat prevenciats imisa ro vtkat es korrektuloba minimum korrektuloba vtkat datsuli iqos da უფრო დაცულად იგრძნობენ ჯგუფის წევრებმა თავი. თუმცა ნდობა მაინც ძალიან დაბალი არის პოლიციის მიმართ, ჯერჯერობით ჯგუფში თვითონ. და ძალიან გვიჭირს ხოლმე, იმიტომ რომ кейსები ბევრი გვაქვს დოკუმენტირებული, ამდენობრივ კვირას კიდევ უფრო მეტი შემთხვევა მოაქვს, აი ძალადობის შემთხვევების, მაგრამ არის მათი ძალიან მცირე პროცენტი მიმართავს პოლიციას. და რა თქმა უნდა მე ვიტყვით რომ უსაფუძვლოა ეს ჯგუფში არსებული განწყობები, ხო? ზოგს აქვს ასეთი ნეგატიური გამოცდილება მაგალითად პოლიციასთან ურთიერთობის. ზოგ შეიძლება არ ქონდეს, მაგრამ მოლოდინი წინასწარ მოლოდინი ხო ჯგუფშიც არსებობს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ერთი შიში აქვს შეიძლება გახდეს რევიქტიმიზაცია, ხელახალი რევიქტიმიზაციის მსხვერპლი. ის რომ მაგალითად იძულებითი კამინაუტის მსხვერპლი შეიძლება გახდეს, ასე ფიქრობს ყოველ შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში აი ეს ყოფილა ასეთი გამოცდილება, ნეგატიური გამოცდილება მაგალითად ყოფილა. ბევრი ასეთი ძრუმანი პრობლემებია. შეიძლება უშუალოდ კონკრეტულ მაგალითში თქვა დაკითხავზე მაგალითად არ ვიცი რამდენად ყოფილ ხართ და გინახავთ მაგალითად დაკითხვა რომელიც მიმდინარეობს აი საერთო ოთახია სადაც ყველაზე ის და ეს პირისპირ უძის გამოძიებას აი პრივატული სივრცეც არ არის იმ ზოთას ხო ყველას ეს ის თქვის კრიპტისა ბევრი ასეთი ფაქტორიც არის რომელიც მოქმედებს თუმცა რა თქმა უნდა არის შემთხვევები როდესაც მაგალითად ასახელებენ არაეფექტურობას თვითონ ჯგუფის წევრები რომ აი ამიტომ არ მიმართავენ პოლიციას. კიდევ ერთი მიზეზი იყო მაგალითად ესე მინიმიზაცია ძალადობის გამოდის მინიმიზაცია რომ ეს დაბალი თვითშეფასებიდან გამომდინარე რომ იმსახურებს ამბობს ინციდენტი არ იყო მნიშვნელოვანი თუმცა იქვე გითითებს რომ ექიმის ჩარევა დაჭირდა ესეთი წლები იყო აა ვთქვათ ესეთი ძალადობის მსხვერპლი გახდა. ყოველ შემთხვევაში პირველი ნაბიჯები იდგმება პროგრესი ამ ხრივ შესამჩნევია დანარჩენი აი მნიშვნელოვანი არის აი ამ საკითხებზე რომ საუბრობთ ძალიან მნიშვნელოვანი არის ვთქვათ პოლიტიკური ნების ძალიან კაფიო გამოხატვა სახელმწიფოს მხრიდან და მინიმუმ ერთი საკითხი ხო ჩვენ მხოლოდ დისკრიმინაციაზე მას სიძულვის მოტივირებულ დანაშაულზე საუბრობთ და მინიმუმ თუნდაც ის საკითხი რო ვთქვა გენდერული იდენტობის ვთქვა გენდერის სამართლებრივი აღიარების საკითხი რეგულაციის გარშია ჩვენ საქართველოში დარჩენილი სახელმწიფოში ნიშნავს იმას რომ ეს კაფიო პოლიტიკურ ნება და რაღაც საკითხებზე უბრალოდ არის პოზიტიურად ხარ დავამთავრებთ ჩვენი ლაპარაკი და მე ვიცი რომ რაღაც იდეა ჩვენ გამიცი რომ უცხოეთში რაღაც ქვეყნებში ყოველ შემთხვევაში არის ესეთი პრაქტიკა რომ ამ თემის თანსამუშაოდ სპეციალური ჯგუფები ხო იქნება და ძალიან მოკლე თემასაც თუ გვეტყვი ანუ როგორც სურვილი ხო ან სტრუქტურული ცვლილება ჩვენთან პოზიციაში შეიძლება მოხდეს და რამდენიმე წელი ლობირებდით ასე ვთქვათ ესეთი სტრუქტურული ერთეულის გახსნას სამუშაო შეხვედრებიც ჰქონდა მათ შორის პროკურატურასთან პოლიციასთან ყოველ შემთხვევაში თავიდან გვეუბნებოდნენ რომ სტრუქტურულად რაღაცა ძნელი იყო ასეთი თქო დეპარტამენტი იმუშავდა არ იმუშავდა ყოველ შემთხვევაში მიზეზს სხვა სამბობდნენ ან ამბობდნენ რომ აი მაშინ უნდა გავაკეთოთ ცალცალკე საკითხზე ცალცალკე ჯგუფები არაეფექტური იქნება ბევრი ასე ვთქვათ ესეთი მიზეზები ჰქონდათ რომ თავიდან აერიდებინათ აი ის რა სტრუქტურა რაც შეიქმნა მაგალითად ადამიანის უფლებათა დაცვის დეპარტამენტი სადაც გროვდება მთელი სტატისტიკა ციტულით მოტივირებული დანაშაულის მაგალითად და მე ხარის ხდება ალბათ თქო სხვა ფუნქციაც აქვს ამ დეპარტამენტს ხო რომელიც უნდა ყოფილიყო აი პატარ-პატარა ისეთი იუნიტების თუ გაერთიანებების ერთ-ერთი ფუნქცია ვერ ანაცვლებს და სულ პასუხად ვერ
ეს არ არის ის სტრუქტურა, რომელიც ჩვენ გვინდოდა და ჩვენ თავაზობდით და ერთხელ ახსენეთ, რომ მაგალითად თვითონ უშუალოდ ჯგუფის წევრები, ვინც მუშაობს პოლიციაში, თვითონ მათგან ქმნიან აი ამ იუნიტებს და ლიაზონებს, როგორც ეძახიან. ლიზონ, ანუ განყოფილებებს, თქვა აი ამ თვითონ პოლიციის შიგნით. პირველ რიგში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ შენი თემის წარმომადგენელს ხედავ, თქვა აი თუნდაც ფორმაში, ნდობა მის მიმართ უფრო მაღალი არის. თქვა არ ჭირდებათ ესეთი ცალკე ხიდების აგება, თქვა თუნდაც ამ საკითხებზე მომუშავე არის სამთავრობო ორგანიზაციებთან. უფრო მოტივირებულები არიან, სპეციფიკა მეტი იციან, სენსიტიურად მეტად უფრო სენსიტიურები არიან, რაღაცა გარკვეულწილად გავლილი აქვთ ეს ყველაფერი საკუთარი გამოცდილებითაც იციან და მინიმუმ თქვათ თუნდაც არასამუშაო საათებში სოციალიზაციის იგივე ადგილები შეიძლება ჰქონდეთ როგორც ჯგუფის სხვა წევრებს, რაც ზრდის მათ ხელმისაწვდომობას ასეთი ტიპის თქვათ кейსებს. ძალიან ბევრი აქვს ესეთი დადებითი ეფექტი ან მუშაობის შეფასების თვალსაზრისით ძალიან ნაყოფიერია. თუმცა, ხო, ვისურვებდი, მაგრამ ხო ვისურვოთ, ხო. ვისურვოთ ნამდვილად, ხო, და ნუ ამის დროს მოვა ბუნებრივია, კი, კი, აუცილებლად მოვა. ეს სტრუქტურა კიდე და სხვა სტრუქტურებშიც მოხდეს რაღაც ასეთის, ხო? ამისთვის პირველ რიგში აი შიგნით უნდა იყოს ესეთი მძალობა და იქ უნდა შეძლონ ადამიანებმა თავისთავად აი ამ ჩაკეტილ მეტად იერარქიულ სტრუქტურებში უნდა გაჩნდეს იმისი რეალობა, რომ თქვა ასეთ ადამიანებმა შეძლონ საკუთარი იდენტობაზე ღია საუბარი ერთი და ესე თქვა რეალიზება, რეალიზება კარიერული ცისვლა და ის რომ თქვა არ არიან ასეთი ღია ადამიანები, იმას ნიშნავს, რომ გარემო არ არის ხელშემწყობი რბილად, რო თქვა. რბილად. ძალიან დიდი მადლობა, ეკა. მადლობა.